თავასთან შეიძლება თუ არა უკეთესი ნაკრების თავმოყრა ამ შენობაში საქართველოს უკეთესი ნაკრების ეს შესაძლებელია და ეს უნდა უზრუნველყოს ჯანსაღმა კონკურენციამ და კონკურენციამ არაფრულ პოლიტიკურ პარტიებს და ძალებს შორის არამედ პოლიტიკურ პარტიებს შიგნით მე ცოტათი თავს მოვიწონებ კი ბატონო სულ ცოტათი Второ гушинцин республикур партияс конда ჩვენ მორიგი ყრილობა 2 წელიწადში ერთხელ ვატარებთ ხოლმე ყრილობას და რაღაცა მე მგონი მნიშვნელოვანს ვაკეთებთ ხოლმე ზუსტად იმისთვის რომ მეტი და მეტი უკეთესი და უკეთესი პოლიტიკოსი გამოვიდეს ასპარეზზე პარტიის თვალსაზრისითაც და შემდგომ პარლამენტში მთავრობაში და ასე შემდეგ და ეს მიიღწევა რითი რომ ჩვენ მართლ ეროვნულ კომიტეტს რომელშიც 35 წევრია ვირჩევთ ხოლმე ფარული კენჭისყრით პარტიაში და ვატარებთ შიდა პარტიულ წინასაარჩევნო პროცესს აი ახლა 35 ადგილზე 62 თუ 64 კანდიდატი იყო დასახელებული ეს კანდიდატები აწარმოებენ საარჩევნო კამპანიას ჩადიან რეგიონებში ხდებიან ერთმანეთს იკმიდის საქმეა განხილვები და ასე შემდეგ და მე კენჭისყრამ ამ პროცესმა წაიღო 4 საათ ნახევარი. თუ ბიულეტენში 70 კანდიდატი იყო და აქედან 35 იყო შემოსახაზი. ახლა ვინც არჩევნებში ცოტა თმაინს გარკვეული ბრძანდებით, იცით რომ და დელეგატი იყო, ვინც კენჭისყრაში მონაწილეობა მიიღო 1600 კაცი მე მგონი მთელი საქართველოდან. აი ამ ბიულეტენების ჯერჯერ ხმისმიცემის პროცედურას და შემდგომ მათ დათვლას ხელით დათვლას ჭირდება 2 დღე. Ара ჩვენ უკვე მესამე ყრილობა, ანუ უკვე 6 წელია, ამ არჩევნებს ვატარებთ ელექტრონული ფორმით, ანუ კანადიდან სპეციალურად ამ საქმისთვის ჩამოდიან სპეციალისტები და სკანირების წესით ბიულეტენს ვწერთ ყუთში და უკვე კენჭისყრის დასრულებიდან 5 წუთში შედეგები ნათელია. და 35 წევრი იქნა არჩეული. ახლა, როდესაც ასეთი ტიპის შიდა პარტიულ სკოლას გადიან ჩვენი წევრები, ну, მერე მათი მხრიდან უფრო მეც ველით, რომ კარგი საკრებულოს წევრი იქნება, კარგი პარლამენტის წევრი იქნება, ექნება არამხოლოდ დამსახურება თავის ვიწრო პროფესიულ სფეროში, რომ ვთქვათ, არის კარგი ლიტერატორი, ან კარგი არქეოლოგი, ან კარგი, არ ვიცი, სპორტსმენი თუ ხელოვანი. Арамед მას ექნება პოლიტიკოსისთვის საჭირო უნარჩვევები და რა არის აქ საჭირო? საჭიროა კომუნიკაცია, საჭიროა საკუთარი მოსაზრებების მიტანა, საჭიროა მოწმენის კულტურა, საჭიროა კომპრომისების მონახვა, საჭიროა კანონის წაკითხვა და გაგება რა ხდება. ეს ელემენტარული ამბებია. ასე რომ შიდა კონკურენცია თუ იქნება მაღალი, ამით მივიღებთ ჩვენ უკეთეს შედეგებს. მე მგონია რომ ეს ასე იქნება მათ შორის კოალიციაშიც. Да, мере цинакаци უკანასის ხიდიაო, ხა უცნობ 40 წელი ამდავებოდოთ ერთმანეთს. რაღაცა კიდე შეკიდეს, სხვა არის წინ და იქ იმადგან სწავლობთ. ჩვენ მაგალითად პარტიულ განვითარების ნაწილში ძალიან მოგვეხმარა ჩვენი კონტაქტები ევროპელ ლიბერალ დემოკრატებთან. ბრიტანეთის ლიბერალ დემოკრატიული პარტიასთან, გერმანიის, ჰოლანდიის, სკანდინავიის ქვეყნების და ძალიან ბევრ ამას მათგან სწავლობთ. შესაძლებელია რაღაცა.